ლამის სახლში შემოიჭრა სამწე. ლამის თავზე დამანგრიოს ჭერი, აიღებს და სართულს ისე გაწევს, რომ არა აქვს არც ნებართვა მერის. 400 ლარად ეშველება ახლა, 400 ლარად აბა ჰოდა ჰერი, ერთი ბინა მთელ კორპუსს რომ მარხავს, გვიანიგებს მოსახლეც და მერიც. ლამის სახლში შემოიჭრა თუთა, ამის წელზე შემომხვიოს ხელი. რაღა თუთა, რაღა თუთა, რაღა თუთა, რაღა მერი, რაღა მერი, რაღა მერი.